ცესკომ როგორც თვითმმართველ ქალაქში, ასევე თემში საკრებულოს სხდომის ჩატარების პირველ თარიღად მიმდინარე წლის 2 აგვისტო დაასახელა. თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის განცხადებით 2 აგვისტოს შემდეგ ძველ საკრებულოს უფლებამოსილება ავტომატურად შეუტყდება. თვითმმართველი ქალაქის საკრებულოს 15 კაციანი შემადგენლობა ეყოლება, თემის საკრებულოს კი 32 წევრიანი. წევრები მოგეხსენებათ, რომ თვითმმართველი ქალაქის საკრებულოს ეყოლება 15 კაციანი შემადგენლობა. ამ 15 დეპუტატიდან 10 არის პროპორციული სიით, ანუ პარტიული სიით გასული დეპუტატები, სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლები. მათ შორის 4 დეპუტატი არის ქართული ოცნების კოალიციიდან, პლუს ხუთივე მაჟორიტარიც ქართული ოცნების კოალიციიდან არის და დანარჩენი 6 დეპუტატი არის ოპოზიციის წარმომადგენლები. ნაწილი ნაციონალებიდან არის, ნაწილი ბურჯანაძის კოალიციიდან არის და ასევე თარხან-მოურავის პარტიის წევრიც ყავს და შალვა ნათელაშვილის პარტიის წარმომადგენელიც.